პრეზიდენტის მრჩეველის ბაიბურთის განცხადებით, ჯავახეთში სომხური ენისთვის რეგიონული ენის სტატუსის მინიჭებით ხელი შეეშლება რეგიონის მოსახლეობის ქართულ საზოგადოებაში ინტეგრირებას. მისივე თქმით, სეპარატიზმის საფრთხე არ არის, თუმცა ჯავახეთში მცხოვრობლები ქართულ ენას გვიან ისწავლიან. პრეზიდენტის მრჩეველის განცხადებით, რუსეთი აქტიურად ერევა სამცხე ჯავახეთში მიმდინარე პროცესებში და ამას რუსეთის ჯავახეთის დიასპორის არსებობაც ადასტურებს. Ალბათ 10%-იც ვერ ფლობს ჯერჯერობით ქართულ ენას, რასაკრივია ამ ხარტიის ენების მიღება არის არასასურველი და გამოდის რომ სპეციალურად ვიღებთ ამ კანონს, რომ ვთქვათ შეჩერდეს ქართული ენის სწავლა და შეჩერდეს ვთქვათ ინტეგრაცია ქართულ საზოგადოებაში.